საქართველოს მიერ დასახელებული პრიორიტეტი დროულია, სწორი არჩევანია და ევროსაბჭო მადლიერია საქართველოსში. ეს ევროსაბჭოს გენერალურმა მდივანმა ქრონიკასთან საფრანგეთში განაცხადა. Ministrთა კომიტეტის ქართული თავმჯდომარეობის ეგიდით სტრასბურგში კონფერენცია მიმდინარეობს, რომელიც გარემოს დაცვას და ადამიანის უფლებებს ეძღვნება. Ამ საკითხს, როგორც ნოვატორულ და რევოლუციურ იდეას ორგანიზაციაში მაღალი შეფასება მიეცა. კონფერენციაზე ევროსაბჭოს წარმომადგენლები კონკრეტულ მექანიზმებს შეისწავლიან. ქეთევან ქარდავა გვერდება სტრასბურგიდან. Strasbourg-ში დილიდან ევროსაბჭოს შენობაში მიმდინარეობს მაღალი დონის კონფერენცია, სადაც არის მსჯელობა საქართველოს თავმჯდომარეობის დროს დასახელებულ ერთ-ერთ პრიორიტეტზე, ეს არის გარემოს დაცვა და ადამიანის უფლებები. კონფერენციაზე გამომსვლელებმა განაცხადეს და შემდეგ ჩვენთანაც საუბრის დროს, რომ საქართველო არის პირველი, ვინც იპოვა ურთიერთკავშირი და გახსნა ახალი ფორმატი, სადაც არის დისკუსია ადამიანის უფლებების დაცვაზე და გარემოს დაცვაზე ერთ კონტექსტში და ამით მისცა მაგალითი წევრ სახელმწიფოებს და იმის შესაძლებლობა, რომ გაიმართოს დისკუსია, თუ როგორ უნდა შემუშავდეს ეროვნულ დონეზე სტრატეგია, როგორ უნდა დახვდეს მზად ამ გამოწვევას წევრი სახელმწიფოები და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ დღეს დაწყებული სამუშაო უკვე სხვა ქვეყნებმა, ვინც ჩაიბარებენ ამ თავმჯდომარეობას, შემდეგ გააგრძელონ და შეიქმნას ერთგვარი ჩარჩო სამოქმედო გეგმა. ჩვენ დღეს დავესწარით ამ კონფერენციას, რომელიც გახსნა საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა. მის შემდეგ იყვნენ გამომსვლელები ევროსაბჭოს გენერალური მდივანი, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი, აქ არის ძალიან ბევრი ექსპერტი ჩამოსული წევრი სახელმწიფოებიდან და კიდევ ერთხელ დღეს შეფასდა როგორც პრიორიტეტები, ასევე იმ ღონისძიებების მნიშვნელობა, რაც აქვს ჩვენს ქვეყანას წარმოდგენილი ამ ექვსთვიანი თავმჯდომარეობის დროს. საქართველო არის განსაკუთრებით აღსანიშნავი ინიციატივის ავტორი, რომელიც უკავშირდება გარემოს დაცვას და ადამიანის უფლებების ერთმანეთთან დაკავშირებას. ევროპის საბჭოში ფაქტიოდ ახალი ფორმატი გაიხსნა, როგორც თქვენ წიხილეთ, ამ კონფერენციაზე, რომელიც გარემოს დაცვას და ადამიანის უფლებებს ეხება. ვფიქრობ, რომ ეს საკითხი თანამედროვე მსოფლიოში განსაკუთრებით აქტუალური გახდა და ამ ახალ ფორმატში მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ქვეყანა მხარს დაგვიჭერს საქართველოს ინიციატივას იმისთვის, რომ უკვე საერთაშორისო დონეზე მაღალი ტრიბუნიდან გაისმას გარემოს დაცვის საკითხების აქტუალობა და ეს გაჩნდეს უკვე სხვადასხვა კონვენციის დღესასრიგში. საქართველოს თავმჯდომარეობის დროს გარემოს და ადამიანის უფლებების დაცვის ერთ-ერთ პრიორიტეტად დასახელებით ძალიან სწორი არჩევანი გააკეთა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია არა მარტო ეს საკითხი, არამედ მისი პრიორიტეტად დასახელების დროც. მაგალითად, თუ გადავხედავთ, რა გავლენა იქონია კლიმატის ცვლილებებმა ადამიანის უფლებებზე, მაშინ ძალიან ბევრ მაგალითს აღმოვაჩენთ. რაც დროგად, ის უფრო მეტი და მეტია გასაკეთებელი. ეს კონფერენცია, რომელიც საქართველოს თავმჯდომარეობის დროს ტარდება, არის საუკეთესო შესაძლებლობა ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების მთავრობის წარმომადგენლებისთვის, რათა დავსახოთ გზები მომავალი თანამშრომლობისთვის და ვიმსჯელოთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება ევროსაბჭომ წევრ ქვეყნებს დახმარება აღმოუჩინოს. ევროსაბჭო წამყვანი ადამიანის უფლებათა ორგანიზაცია და ლოგიკურია აქ ვიმსჯელოთ, თუ როგორ მოხდება უკვე არსებული სამართლებრივი სისტემებით ადამიანის უფლებების დაცვის უზრუნველყოფა და რა უნდა გავაკეთოთ უფრო მეტი ერთად გარემოსა და ადამიანის უფლებების დასაცავად. მე მოხარული ვარ, რომ გვაქვს ეს შესაძლებლობა და საქართველოს მადლიერი ვარ. ეს იყო საქართველოს მხრიდან ძალიან კარგი არჩევანი და ძალიან კარგია ევროსაბჭოსთვის. მივესალმები ამ კონფერენციას და ვულოცავ თავმჯდომარეს მის ორგანიზებას, რადგან სწორედ აქედან შეგვიძლია დავიწყოთ რეალური რეაგირება და ავსახოთ ეს კონვენციის მეორე მუხშიც. გამოწვევაზე რეაგირება ხანგრძლივი პროცესი იქნება, რადგან ამას ერთ კვირაში ვერ გავაკეთებთ. რომ შეგვეძლოს, ცხადია გავაკეთებდით. ასამბლეაში არაერთხელ შევეხეთ ამ პრობლემას, გვაქვს რეკომენდაციებიც. საკითხს შევეხეთ 20 წლის წინათ და კი, საქმე კეთდება, თუმცა ეს არ არის საკმარისი და არ არის საკმარისად დროური. მინდა მადლობა გადავუხადოს საქართველოს დღევანდელი კონფერენციის ორგანიზებისთვის და მინდა გთხოვოთ, რომ მინისტერიალი იყოს იმ ოცნების მიღწევის დასაწყისი, რომელიც შემდეგ კონვენციაში ცვლილებას გულისხმობს და ამისთვის შესაბამისი ეტაპების გავლას. კონფერენცია ერთდღიანია და ერთობლივი განცხადების მიღებით დასრულდება.